საშუალო განათლება ჯერჯერობით ვარ აბიტურიენტი და ვემზადები სტუდენტობისათვის. ქნებოდი, ისე რა არის, ძალიან მინდა ვიყო მსახიობი. და ნუ რა ვიცი, თუმცა ყველაფერი წინ მოხდა და ნახთ. საკუთარ თავში მომწონს ახლა მე რო ჩემ თავზე დავიწყო საუბარი, რა ვიცი, ავლა დიდება რო დავიწყო ჩემი თავის, ძალიან ისეთი განცხადება გამომივა ხმა მაგალი და აქედან გამომდინარე, რა ვიცი, ძალიან ჩვეულებრივი ვარ რა. არა, კომედია მოს. სპორტსახეობა მომწონს ცურვა იქნა გამომდინარე რომ მოცურავე ვიყავი და ნუ რა თქმა უნდა ფეხბურთი. ბავშვობაში მინდოდა აი რომ გავიდოდი ხოლმე ქუჩაში, ესე ვაკვირდებოდი ხოლმე შენობებს და რა ვიცი მინდოდა რამე ამაშენები მინდა, ალბათ ინჟინერი მინდა და გამოსულიყავი, ნუ არ ვიცი. ძალიან მინდა ვიცოდე ხატვა, ხატვის ნიჭი მინდა ქონდეს და სიამოვნებით ვიქნებოდი პიანისტი, უფრო კარგი პიანისტი. ვარჯიში რა ცურვა. Ну, გამოვიყენებ ამ ფრაზას და ვიტყვი, რომ არასოდეს თქვა, არასოდეს. რა ვიცი? Ну, არ ვიცი, ისეც არის არ გავაკეთებ, რაც ადამიანს არ შეესაბამება ყოველ შემთხვევაში, მაგრამ აბა შეიძლება ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ ადამიანი, რა ვიცი, შეიძლება ყველა ადამიანზე წობრიდან გამოხედა ისეთი რაღაც გააკეთო, რომ ძალიან ცუდი რაღაც იყოს ეს შენთვის. ძალიან ბევრ ამის, ну, ძალიან ბევრ ამის არა, მაგრამ ну არ და კონკრეტები რას ვნანო, თუმცა ცხოვრებაში არის მომენტები, რომ რაღაცა სინანებ. თუმცა ის სინანული ცნობაც კარგია, იმიტომ რომ ადამიანმა თუ არ წარმოკარი ფეხი და თუ არ წაიქეცი, წამდგომას ვერ ისწავლი და აქედან გამომდინარე ის ცუდიც უნდა ნახო, რომ ის კარგი გამოიმუშაო შენ. არ მახსოვს სიმართლე გითხრა. რა ვიცი, დღეს ვაკეთე ჩემ ძაღლს. რა ვიცი, დღემდე ცხოვრებაში არსებობს სიყვარული, რო სწორი ყველაფერია, რაც ადამიანს ამთლიანებს, სტიმულს აძლევს. რა ვიცი, ველოდები. მოდის მეწევა პირველი სიყვარული. სიყვარულის ბედნიერი ვარ მაშინ, როდესაც კარგად ვარ უფლის წყალობით. თუნდაც ახლა ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ კარგად ვარ. არ მიჭირს არაფერი და რა ვიცი, კარგად ვარ. ქალი არის ჩემთვის ის სრულყოფილება, რომელიც მამაკაცს აძლევს სტიმულს. სტიმულს აძლევს ცხოვრების, სტიმულს აძლევს ბავშვი ყველაფრის, როგორც ანალოგიურად მამაკაცი აძლევს ქალს, რომ აი ის ყველაფერი გააკეთოს იმ დონეზე, რომ როგორც უნდა იყოს. სისულელებს ადამიანი ჩემი აზრით ყოველდღიურად ვაკეთებთ, თუნდაც დღეს, აი რომ მოვდიოდი თქვენთან, აი შენთან რომ მოვდიოდი, აი მანქანით ესეთი სისულელე გავაკეთე, რომ აი რავი, ერთ შეცდომა და რავიც მგონი აქ არ აღმოჩნდებოდი და აქედან გამომდინარე ცოტა უნდა ისე გავაკეთეთ, რომ ეს სისულელეები მოვისალთ. საუკეთესო, კაი ხასიათი აქვს. ძალიან ბევრ ამის გამისტი, თუნდაც გამისტი, რომ ჩვენ ქვეყანას ეძლევამრეობაშია. გამისტი, რომ ისე არ არის ამ ცხოვრების დონე, როგორც უნდა იყოს. ნუ კერძო საქართველო მაქვს მე, ჩემ თვალსაზრისით ვამბობ. და რა ვიცი, ყველაფერი შეიძლება განიცადო ადამიანმა, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. ცრურწმენების. მინდა გავიცნო, ისე რა, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ გავიცნო ჩემი მეორე ნახევარი, რომელთანაც ცხოვრების ბოლომდე ვიქნები. მაგრამ რა ვიცი, ჯერჯერობით არ ჩანს და თუ გამოჩნდება, ძამაგაი რაღაც იქნება. ჯერა, რომ ყველაფერი კარგად იქნება უფლის წყალობით. რთული პერიოდი ადამიანს ყოველთვის აქვს, თუნდაც ის პერიოდი, რომ შენი საყვარელი ადამიანები, ნათესავები მოქვს. ხალთახედვაში, როდესაც მიდიან იმ ქვეყნად, ანუ როდესაც გარდაიცვლებიან და ეს პერიოდი არის ყველაზე რთული ადამიანში და რა ვიცი, მე იმის არ მწამს, რომ ამბობენ, რომ ტკივილის პონალიაო. პირიქით არის ჩემთვის, რომ აი რაც უფრო დრო გადის, ის ტკივილი ერთი მეორეს ემატება, მეორე მესამეს და რა ვიცი, უფრო რთული ხდება მისი გადატანა, რაც მოხდა წარსულში. ჩემთვის ეს არის რთული პერიოდი. ბოლოს ვიტირე, აი იმ დღეს ვუყურებდი ფილმს. ეს საყვალოდ მომარკო თვალდა ცრემლი. და ეს იყო ნუ თვალდა ცრემლი მომარკო. ტირილი, ასე რომ ვიფხავ პატარა ბავშვით, ესე მომენი, რა ვიცი. ოჯახი არის ის ციწმინდე, რომლის შელახვაც არ უნდა მოხდეს, რა რისფასადაც არ უნდა დაგჭირდეს. ოჯახი არის ყველაფერი.
Ну, რა ვიცი. Პირველი ადამიანის ხორებაში ყოველთვის არის. აი, თუნდაც წეგან რომ ახსენენ. ათსავების, ну, ახლობლების გარდაცვალება. Ну, ეს ხოლმე ერთი და სხვა მრავალი კიდევ რამდენი ტკივილია. ცხოვრება ხშირ შემთხვევაში გვიმზადებს ტკივილს და განსაცდელს. Კიდევ გამომდინარე ეს. Მრცხვენია ისეთი რამის, რომ ზოგჯერ მე თვითონაც ვერ ვიცნობიერებ, რომ ეს მე გავაკეთე. ბევრჯერ ასე მომდის ხოლმე და მე რომ სახში მივდივარ და წები დასაძინებლად, ვფიქრობ ხოლმე იმ ჩემს შეცდომებზე, რაც მე გავაკეთე და რაც არ უნდა გამეკეთებინა და მეორე დღეს და მესამე დღეს აღარ უშებ ხოლმე იმ შეცდომებს და რა ვიცი, ნახოთ. არც ეს არ ჩავიცმავ იმას, რაც ჯერ არასოდეს ამცმია. მაგალითად, წინდები. წინდები მე არასოდეს ამცმია. Ну, ვერ ჩავიცმავ. Ვერ ვგულობ თორეგანე, იმიტომ რომ ცუდი პირიქით ძალიან მაგარი. კომპლექსები არაფერს არ მოგვშენ წარმოგიდგენ, ძალიან თავისუფალი ადამიანი ვარ და კომუნიკაბელური. ყველაზე სექსუალური ქალი. მოდი რაღაც შორს წავიდეთ, თქვათ ქართველი ქალი. მაგა ასეთია. საუკეთესო სპორტსმენი. კრისტიანო რონალდო. 3 მინუტი რომელიც მე თან დამოგს ყოველთვის და მუდამ ეს არის საფულე. მანქანის გასაღები და მესამე რა. Ну, თუ ნივთად ჩავთვლით, არ ვიცი, მაგრამ ჯვარი ყოველთვის დამოკს. ერთი ჩაოლებები დილა, ერთი შვენიერი დილა, რომელიც იწყება დილის 7 საათზე. Ну, რა თქმა უნდა, ვიღებ დღეები, წესრიგებ თავს და მე ჩემი ძაღლი ჩამოვს ასეინოთ. მე ამოდიორ საუზმობ და მე იწყება ძალიან რთული დღე. მოგეხსენებათ, აბიტურიენტი ვარ და აქედან გამომდინარე აუც დღეში ხან და ხან 4 მასწავლებელიც მიწევს და ამიტომ ეს ძალიან დამხნელი დამხლელია. კი, გამიგია ძალიან ბევრი ჭორი, რა თქმა უნდა, რომელიც თქვა არ ვიცი. მაგრამ რა ვიცი, არ ვაქცე ყურადღებას და რა ვიცი, ყველას მიმართავ, რომ თავიანთ ცხოვრებას მიხედონ, ვიდრე სხვის ცხოვრება განიხილონ. ბავშვობის მოგონებიდან მახსენდება ის რთული პერიოდი, რომელიც იყო ეს უშუქობა. რამცი ეს ომები და კიდე ლამპები რო იყო გახსოვს? ძალიან ისე ცუდად მახსენდა, მაგრამ ეს ტკბილი მოგონება იყო. Ну, ეხლა რადიკალურად შეცვლილია ცხოვრება და მიხარია ძალიან. დეპრესია, ავიც შეიძლება კონდეს ადამიანს ყოველკვირაში ერთხელ, აი ეს კვირაში ორჯერ, ну, რა კი, ну, რა თქმა უნდა, კი, კი, ცხოვრება გვიწყობს ესეც. რაღაცებს კი. ძალიან მეშინია, ну, ძალიან არა, მაგრამ მეშინია სიმაღლის. სიმაღლის მეშინია მხოლოდ. ტი ხასიათი შენ წარმოიდგინე და მაქვს ძალიან ხიარული, ძალიან მაგარი ხასიათი იმის მიუხედავად, რომ ბევრს გონი ვარ, მასის წერვა, რაღაც ისეთი რთული ხასიათი, ნუ რთული ხასიათი კი მაქვს ამაში მეთანხმები, მაგრამ არ მაქვს ცუდი ხასიათი. აი, სუ ვიღიმი, სუ ვარ კარგი ხასიათი და ყველა მეუბნება ხოლმე რა სუ უნდა იცინოდეო და ხა თუ არ გაიცინე ხა ვიტი რო, აბა რა ოქნა. ჩემზე ამბობენ, რავი, აბა ვკითხოთ რა სამბობენ ჩემზე, კაი ბიჭიაო, არ ვიცი რა სამბობენ. ვერ ვიტან, როდესაც ადამიანი შენთან შენია და აი სხვასთან რომ მე აი ცუდად გახსენებს, ანუ ორ პირ ადამიანებს ვერ ვიტან. და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი არის ჩვენ ცხოვრებაში ესეთი ადამიანები. მე მძაგს ესეთი ადამიანები. რაც არ უნდა გადამიხადონ, მე არ გავაკეთებ იმას, რაც მე არ შემიძლია. რაც ჩემ ყველაფერს ჩემ ცხოვრებას შელახავს. Ну, აქედან გამომდინარე ერთი სიტყვით გეტყვი, რომ ფულის გამო არ გავიყიდები. ვერ წარმომიდგენია. გამორიცხული, ამაზე არ მიფიქრი. Ну, არსებობს მოსაზრებები, რომ წინა ცხოვრებაში ადამიანი არსებობდა, მაგრამ რა ვიცი. ჩემი აზრით, რა ვიცი, პილოტი ვიყავი ალბათ. გავსებიან თუ გაიგებენ, რომ მოდი მე ასე გეტყვი, რომ დღევანდელ ცხოვრებაში რთული ადამიანი გააკვირვო, რომ ისეთი რაღაც გააკეთო და აქედან გამომდინარე, არ ვიცი, ნამდვილად რა უნდა გავაკეთო ისეთი, რომ ადამიანი გააკვირვო. ვაფასებ ერთგულ ადამიანებს. ისეთ ადამიანებს, რომელსაც სიყვარული შეუძლია და კეთილ ადამიანებს. დავიბადებოდი, ზოგადად მე აზიატი ადამიანი ვარ და აქეთა გამომდინარე დავიბადებოდი სადღაც შუა აზიაში. მეცი რა არის? სხვებისგან განსხვავდები, ასე რომ ვთქვი ხოლმე, სხვებისგან განსხვავდები ამით და ამით. მე არ ვქცენ განსხვავდები, ვარ ერთჩოლები ადამიანი საზოგადო მოვაწე, რომელიც, აუ, ჩოლობრივი ადამიანია და რომელსაც შეუძლია უდეს სიყვარული. სხვა ფრთხილს ჩაუდებრივია როგორც სხვა. ფული ძალიან ძალიან საჭირო რამე არის, ნუ არავინ არ თქვას ის, რომ ფული ადამიანს აფუჭებს.
ფული არის ადამიანის რეალიზებისათვის შენი აი რო ყველაფერი გამოავლინო შენი რა ვიცი საჭირო რაღაცაა ეს სიტყვით რო ფულის გარეშე არსებობა შეუძლებელი ნუ შენი ყველაფერი გამოავლინე შესაძლებლობები მილიონი რომ კონდის გავაკეთებდი ნუ რა ვიცი ამას ყველა ამბულს ძალიან ბანალურად ჟღერს მაგრამ მე ნამდვილად იმას გავაკეთებდი რომ პირველ რიგში ვისაც სახლკარი არ აქვს დავეხმარებოდი რა თქმა უნდა და მე პირადად ჩემთვის ჩემ ცხოვრებისთვის რაღაც ცირეთ ბიზნეს წამოვიწყებდი რომ შემდეგ სპეხფეხზე გადამეტო და მეცხოვრა სექსუალურობა განისაზღვრება ყველაფრით რა თქმა უნდა პირველი სხეულით შემდეგ სხვა და სხვა რამით დროის მანქანა ძალიან მაგარი რაღაცა ნედა გამოიგონონ მეცნიერებმა დიდი სურვილი მაქვს დროის მანქანა რომ მქონდეს წავიდოდი მე-16 საუკუნეში რომელიც ორენესანსის ეპოქა ძალიან მაინტერესებს და სიამოვნებით ვიმოგზაურებდი იქ ჩემთვის წარმატება დაიწყო ზოგადად წარმატებული ბავშვობა მქონდა აი ისეთი ლამაზი ბავშვი ვიყავი რომ ყველას უნდა რა ჟურნალში გადაეღო ჩემი გადავიღე და ნუ რაღაც რაღაცები და ნუ ეხლა რა ვსგავა ბავშვობაში ვიყავი ძალიან მაგარი ბავშვი აი ძალიან ლამაზი ვიყავი და ავის ნუ თუ დიწარმოტებაზეა საუბარი რა თქმა უნდა მისტერ ვალენტინის კონკურსზე როდესაც გავედი და გავიმარჯვე იქიდან დაიწყო ეს ყველაფერი როგორც ერთი საზოგადო ერთი ჩოლური საზოგადო მოღვაწე რომელიც გაიზარდა სუფთა და წესიერ ოჯახში ერთი ჩოლური კეთილი ადამიანი